25 წელია ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფო გვაქვს. მათ შორის 9 წლის განმავლობაში მიშა სააკაშვილის დროს ყველა კარი იყო ღია სასოფლო მიწების საყიდლად და სპეკულანტების მეც აქ ფული არავით არ ჩაუდიათ. მაგალითები შემილია, მოვიყვანო როგორ უნდათ თბილისიდან ერთი სამრევლოს 1200 ოჯახს ნიჩბისში გადასვლა, რომ იქ გაეშენებიათ სოფელი, ემუშავათ მიწაზე და 150 ჰექტარის ყიდვა უნდათ ეკონომიკის სამინისტროდან და ვინმე გურამშალუტაშვილი ნიუ-იორკიდან ჩაუხტათ, იმიტომ რომ ეს კანონი იყო შესაძლებელი, ჩაუხტათ აუქციონში, იყიდა ერთმა ცალმა სპეკულანტმა და ერთი ხე არ დაორგია იქ მას შემდეგ რაც იყი. იაფი იყო რა. იყიდა და ეს ხალხი იქ ვერ გადასახლდა და ეს სოფელი ვერ ააშენა. კარგი, კიდე ერთი